26 აგვისტოს ტყიბურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომა გაიმართა, რომელსაც მიწვეული სტუმრის სტატუსით ტყიბურის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე და ასევე მუნიციპალიტეტის გამგებელი ესწრებოდნენ. ელისო ჩაფიძე ერთთვიანი პაუზის შემდეგ ტყიბურის თვითმართველი ორგანოს მუშაობის სპეციფიკას გაეცნო და საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატებთან საქმიანი დისკუსია გამართა. Სხდომაზე რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი იქნა დღის წესრიგით განხილული, მათ შორის ერთ-ერთი შეეხებოდა ადგილობრივ ბიუჯეტში შესატან ცვლილებას. 9,5 მილიონი ლარი ინფრასტრუქტული პროექტების განსახორციელებლად რეგიონალური განვითარების ფონდის მიერ იქნა გამოყოფილი. Აღნიშნული თანხით ხრესელში ცივწყალას წყალსადენის რეაბილიტაცია და მოწამეთა სორმონის გზის ბეტონის საფარით მოწყობა მოხდება. Სხდომაზე იმსჯელეს სახელმწიფო შესყიდვების გეგმის შესაღებაც. 2013 წელს ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული საპრივატიზაციო ნუსხის დამტკიცებით სასაფლაოს ტერიტორიაზე არსებული სეისმური სადგური აუქციონზე იქნება გადანილი. Გარდა ამისა, საკრებულოს სხდომის წევრებმა საჯარო სამსახურის შესახებ კანონის თანახმად კენჭი უყარეს საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარის არჩევას. 2013 წლის ბოლომდე საჯარო სამსახურის უფროსების მოვალეობის შემსრულებელთათვის კონკურსი გაიმართება. Საკონკურსო კომისიის თავმჯდომარედ, ასევე კანონის შესაბამისად, მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძი ცნობილაძე იქნა ერთხმად არჩეული. Საჯარო სამსახურის შესახებ კანონის შესაბამისად, აუცილებელი არსებულის მუნიციპალიტეტში საკონკურსო კომისია, რომელსაც ამ კანონის შესაბამისად ისევე მეორე თავმჯდომარეობს საკრებულოს თავმჯდომარე და დღეს მოხდა თავმჯდომარის არჩევა. Ამის შემდეგ უკვე მიმდინარეობს კომისიის ჩამოყალიბება და ჩვენ ალბათ იანვრამდე უნდა მოვახდინოთ საკონკურსო საატესტაციო კომისიის მუშაობის ორგანიზება მთლიანად და ჩავატაროთ კონკურსები. კონკურსები იმ თანამდებობებზე, რომელი თანამდებობებიც არის ვაკანტური, ასე ვთქვათ, მოვალეობის შემსრულებლები. Ამიტომ ამ ეტაპზე რაც იქნება მოვალეობის შემსრულებლები, მათთან ჩატარდება კონკურსები. Არის საუბარი, რომ კანონპროექტი მზადდება იმასთან დაკავშირებით, რომ მოსალოდნელია ყველა საჯარო სამსახურში ყველა თანამდებობა გამოცხადდეს ვაკანსიად და ამის შემდეგ ყველა თანამდებობა შეეხოს კონკურსი. Შეიძლება ეს იყოს იანვრის შემდეგ, მაგრამ იანვრამდე ჩვენ ვალდებულები ვართ მიმდინარე კანონმდებლობით, ვალდებულები ვართ იანვრად ჩავატაროთ კონკურსი. Ძირითადი საკითხების განხილვის შემდეგ მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ სხვადასხვა რიგის თემები წამოჭრა. Მთავარი აქცენტი სოციალურ დახმარებებზე გაკეთდა. Депутатმა უკმაყოფილება გამოთქვა სოციალური მომსახურების ადგილობრივი სამსახურის მუშაობაზე და თემის დეპუტატებს ხელმოკლე ოჯახების შესახებ ინფორმაციის შეგროვებაზე თანამშრომლობა თხოვა. Ფეზე მეტია არ მქონია შეხვედრა ტყიბულის მაჟორიტარებთან. Მე მაინტერესებს ყოველდღიურად ვიცოდე რა პრობლემების წინაშე დგანან ისინი. Აი აქ წამოიჭრა ბევრი საკითხი, რომელიც საკანონმდებლო დონეზეც არის დასაყენებელი, მაგალითად სადაზღვეო პროგრამებთან დაკავშირებული საკითხები. Ერთი არის თუ რა წერია ფურცელზე და ბრძანებულებებში, მაგრამ ეს ადამიანები ყოველდღიურად არიან მოსახლეობასთან კონტაქტში და იციან ცხოვრებაში რა პრობლემები წარმოეშვება ჯვარისაში, ოჯოლაში, მუხურაში თუ ცუცხვაჩი მაცხოვრებელ ადამიანებს. Და ეხლა როდესაც 3 სექტემბერს განახლდება პარლამენტის სხდომები, მე მინდა რომ ჯანდაცვის კომიტეტის წინაშე, მაღალმთიანი რეგიონების კომიტეტის წინაშე დავყენო ის რეალური პრობლემები, რაც გააჩნია ტყიბულის მოსახლეობას და აქტიურად მივიღოთ მონაწილეობა ადგილობრივ თვითმართველობის შესახებ კანონპროექტის შემუშავებაში. Და სწორედ ამის გამო ჩემთვის იყო ძალიან დიდი პატივი დავსწრებოდი ტყიბულის რაიონის საკრებულოს სხდომას და ბევრი სასარგებლო ინფორმაცია მივიღე და მომავალი წლის ბიუჯეტზე ჩვენ უკვე უნდა დავიწყოთ ფიქრი და იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელიც მომავალ წელს უნდა განხორციელდეს. Აი შევთანხმდით იმაზე, რომ სოციალურად დაუცველ ოჯახებს, რომლებსაც მოუხსნეს დახმარებები, რაც ძალიან ხშირ შემთხვევაში უსამართლოდ ხორციელდება, ჩვენ თითეულ ადამიანს შევისწავლით, მათ ოჯახში მივალთ, გავარკვევთ მათ მდგომარეობას და ცენტრალურ ხელისუფლებას არ მივცემთ მოსვენებას, რომ ეს ადამიანები არ დარჩნენ სოციალური დახმარების გარეშე. Ძალიან ბევრი შუამდგომლობა პირადადაც გაუგზავნე ჯანდაცვის სამინისტროს, გადავეცი ბატონ დავით სერგენკოს, მაგრამ არის შემთხვევები, რომლებიც ყურადღებიდან გამოგრჩა და ჩვენ აუცილებლად დავაყენებთ ამ საკითხებს ცენტრალური ხელისუფლების წინაშე. ბატონ ელისოს დიდი სურვილი იყო მანამდე დასწრებოდა საკრებულოს დონეს, მაგრამ ეხლა მოწვეული ხავდა
უფრო ახლოს გაცნობოდა საკრებულოს მუშაობის სპეციფიკა, თუ როგორ მუშაობთ გარკვეულწილად ჩვენი პასუხისმგებლობაც იყო, რომ გვეჩვენებინადებოდათ ის, რას ვაკეთებთ ჩვენ. Აქ იყო რამდენიმე საკითხი ბიუჯეტის გარდა სახელმწიფო შესყიდვებში ცვლილებების შესახებ. Იყო რამდენიმე ქონებრივი საკითხები, ცვლილება იყო ბიუჯეტში ინფრასტრუქტურული პროექტებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურული პროექტები უკვე მთლიანად დაფინანსებულია, მთლიანად გავიდა მთავრობის დადგენილება მოსულია და რაიონში რამდენიმე პროექტი განხორციელდება. ეს არის სრულმთლიანი ღირებულებით 3,298,000 ლარი. Საკმაოდ სოლიდური თანხაა, საკმაოდ სოლიდური პროექტებია და ამ პროექტების განხილვა, ბიუჯეტში ცვლილებები, ყველაფერი იყო გათვალისწინებული. 3,298,000 ლარი.